მოგესალმებით. ბავშვი უკეთესი მენეჯერი. სლაიდები არ მექნება. პირდაპირ მინდა დავიწყო ლექსით, რომელიც ამ რამდენიმე დღის წინ აღმოვაჩინე გურამ რჩეულიშვილის ლექსია სულელ მეზღვაურზე. წინ სულელო მეზღვაურო, წინ სულელო ქარივით, უბინაო ქარივით, უგზო ქარივით, წინ სულელო მეზღვაურო, მხოლოდ სულელებს ჩვევიათ წინ სიარული, ცურვა და სირბილი, ჭკვიანი ხედავს და ეშინია. მხოლოდ სულელი ვერ ხედავს ვერაფერს. ვერც ტალღას, ვერც წვიმას, ვერც ქარს, ვერც ზღვას. წინ სულელო მეზღვაურო, წინ უცნობი პორტისკენ, როცა სულელი მივა უცნობ პორტში, მაშინ იტყვიან რომ ის იყო ჭკვიანი. ასეთ ადამიანებს ვიცნობთ, ხო, ვისაც სულელ მეზღვაურებს ვეძახით, ჯიუტები არიან, მოუდრეკელები არიან ბიზნესშიც, შეუპოვრები არიან, ონავრები არიან, რა ვიცი, ყოჩაღები არიან, მარჯვეები არიან, ეს ეპითეტები შემთხვევით არ ჩამომithვლია, იმიტომ რომ ჩემი აზრით და არსებობს ასევე მსგავსი თეორია, რომ entrepreneurship, ანუ ლიდერობის ეს სახე დაკავშირებული არის ბავშვობასთან. ეს ეპითეტები, რაც მე ჩამოვთვალე, ყველაზე პირველი ასოციაცია, რაც შეიძლება მოგვივიდეს, ეს არის ბავშვი, ხო? ყოჩაღი ბავშვი, ონავარი ბავშვი, ჯიუტი ბავშვი და ასე შემდეგ. ერთი მაგალითი მინდა, უბრალოდ ბევრი მაგალითი მინდა მოგიყვანოთ. პირველი რაც მახსენდება, ეს არის ერთი თურქი entrepreneur-ის მაგალითი. უკაცრავად ამ სიტყვის გამოყენებისათვის ჯერ და მე შევეცდები რომ რაღაც ქართული შესატყვისი მოუძებნო. ეს თურქი ტიპი იყო ბავშვობაში, უჭირდა ძალიან ისე მომჭირნე ცხოვრობდა მისი ოჯახი. შემდეგ რაღაც შემთხვევითობით ის მოხვდა ისე დიდ კომპანიაში, როგორც არის General Electric. General Electric-ი არის ამერიკაში ერთ-ერთი უდიდესი კომპანია, ამერიკის თელასი, ეგრე რომ ვთქვათ, მაგრამ არა მარტო ენერგო სექტორში, არამედ Rockefeller Plaza-ს ფლობენ, NBC მათლობელობაში შედის და ასე შემდეგ. და რაც უფრო დრო გადიოდა, ეს მაჰმუდი უფრო დაწინაურდა და ბოლოში გახდა corporate head, ანუ კორპორაციულ ბორდში გაიჩითა, ეგრე რომ ვთქვათ რა. და ეს გვიყვება დღესაც მაჟრიალებს, როდესაც მის ისტორიას ვისმენ, გვიყვება რომ ჩემი ცხოვრებაო სავსე იყო რაღაც A+ კლასის სასტუმროებით, ლიმუზინებით, რაღაცა პირველი კლასის თვითმფრინავებით გზავრობით და ასე შემდეგ. და ის იყენებდა ბიზნეს ტერმინს, რომელიც არის distance to the product, ანუ პროდუქტის მიმართ დისტანცია და რაც უფრო მაღლა მივდიოდიო კორპორაციაში, მით უფრო იზრდებოდა დისტანცია და მაღაზიაში ნატურა რო ნახე, რომელიც General Electric-მა გამოუშვა, გამიკვირდაო, რომ ეს ნატურა ვაფშე ვინ გამოუშვაო. უცებ მივხვდიო, რომ ჩემი ბავშვური ბედნიერება, რაც ბავშვობაში მქონდა, ბავშვობაში უნდოდა რესტორნის გაკეთება. რატომ? იმიტომ რომ რესტორანში შენ ხარ პროდუქტი, შენსა და პროდუქტს შორის მანძილი არის 0, ანუ 0 რაოდენობის ჯაჭვი. ხა ადამიანები რესტორანში დადიან არა მხოლოდ იმიტომ, რომ გემრიელი კერძებია, არამედ ჩვენ რესტორანში დავდივართ ატმოსფეროს და აი ადამიანური ურთიერთობის კომფორტის გამო. ამიტომ ის ამბობდა, რომ მივყარე ეს ყველაფერი და ჩამოვედი სტამბულში უკან, იმიტომ რომ იმდენი ფული მქონდა საწამეღო მართლა აღარ ვიცოდი, დაეხმარა ოჯახს, ნათესავებს, მეგობრებს, მეზობლებს და ასე შემდეგ, მაგრამ ბედნიერი არ ვიყავი, აი ბავშვური ბედნიერება რო გაქვს, ხო იცი, აი უცებ რო გაგიხარდება რაღაცა და ბავშვივით რო შეგიძლია რომ ეს სიხარული გამოხატო, ეს აღარ მქონდაო. ჩამოვიდა სტამბულში და გააკეთა რესტორანი. და ის ამტკიცებს, რომ კიდევ კარგი რომ მე არ ვიცოდი რესტორნების ბიზნესის შესახებ არაფერი. იმიტომ რომ ყველა მეუბნებოდა, რომ იმ უბანში სადაც მინდოდა რომ რესტორანი გამეკეთებინა, აქ რესტორანი შენ არ უნდა გააკეთო, იმიტომ რომ ხო იცით ითვლიან რაღაცა რამდენი ადამიანი გადის ამ მონაკვეთში, ამ უბანში და ამიტომ რესტორნის ბიზნესისთვის ეს უბანი წარმოუდგენელი არ შეიძლება. და დღეს ეს უბანი არის სტამბულში რესტორნების უბანი. ეს მაჰმუდის შემთხვევა არის კლასიკური entrepreneurship. როდესაც ის არ შეურიგდა status quo-ს, იმ ჩარჩოებს, რაც წესით ან ბიზნეს ლიტერატურა გვასწავლის, ან ჩვენი ლექტორები გვეუბნებიან, ან საერთოდ მიღებული პარადიგმა. ამას არ შეურიგდა და რაღაცა შეცვალა, რაღაცა თავისი ახალი გააკეთა. ფილიპინების ეგრეთ წოდებულ არა დიდ ქალაქებში, არამედ ღარიბ უბნებში, სადაც ადამიანები ცხოვრობენ, რა ქვია, ტრუშობებს, რა ქვია ქართულად, ბარაკებში რა, სადაც მათი პატარა ბინები არის ბნელი. მაშინაც კი როდესაც მზეანათებს. ეს არის ბნელი რაღაც ერთსართულიანი, ესეთი 4 კედელი, 4 კედელში გამოკედილი რაღაცა სახურავით და ბნელია. ტიპი, რომელიც სახელის და გვარიც არ ვიცი, ამბობდა რომ მთელი ბავშვობა მე გავიზარდე უშუქოდ. ანუ ჩემი ოცნება, ბავშვური ოცნება იყო რომ სახლში მქონოდა შუქი. მან მოიფიქრა ესეთი უმარტივესი რაღაცა, რომელიც ჩემი აზრით რაღაცა მსოფლიო entrepreneurship წრეებს შემდეგ მოედო. კოკა-კოლას ბოთლები რო არის, ხო იცით, დაახლოებით ეს ლიტრანახევრიანი თუ 2 ლიტრიანი. ეს აიღო, ნაგავში გადაყრილი კოკა-კოლას ბოთლები აიღო, ჩაასხა წყალი,
ეს ჭერი გახვრიტა და კოკა-კოლას ბოთლის ეს რაღაცა ნაწილი დატოვა ზევით, წყალჩასხმული კოკა-კოლას ბოთლის და იქ დაამაგრა. და რაღაცა ნაწილი დატოვა ქვევით, რა უბრალოდ აი დაახლოებით 2/3 დატოვა ქვევით და 1/3 ზევით. წყლის თვისება, რომ ეს მზის სხივი, რომელიც მამნა აირეკლა და შიგნით შემოიტანოს და აი გაგიჟ რო უყურებ ხოლმე ამ სიუჟეტს გიждები. ამ კოკა-კოლას ბოთლს ეს დებენ იმაში, ჭერში, ამაგრებენ და ოთახი ნათდება. ანუ მან მიიღო უმარტივესი რაღაცისგან სახლის განათება, რომელიც მთელი ბავშვობა, იქ რა თქმა უნდა მოსახლეობა ყველა წუწუნებდა, რომ რა არის რა პირობებში ვცხოვრობთ, რატო არ გვეხმარება მთავრობა, ჩვენ რატო არ გვაქცევს არავინ ყურადღებას, მაგრამ აგერ გამოჩნდა ვიღაცა, რომელსაც თქვა, რომ იცი რა ბიჭო, მოდი რა ჩვენ შეგვიძლია რაღაცა, უცებ მოიფიქრა და გააკეთა. ჩემი აზრით, ესეც არის კლასიკური შემთხვევა ეგრეთ წოდებული ყოჩაღობისა და საერთოდ მე მინდა რომ დავამკვიდრო ქართულად არა მეწარმე, არამედ ტერმინი ყოჩაღი მენეჯერი. რო არ ვილაპარაკოთ სადღაც გადაკარგულში იმეებზე, აქ თურქის მაგალითი, ფილიპინების მაგალითი და ნუ entrepreneurship-ზე საერთოდ რომ სტივ ჯობსი და ისა და ესა ვიცნობთ თუ არა ასეთ ქართველებს. ტელე-ბიზნესში ვარ, მოგეხსენებათ, ყოველ წელს საფრანგეთის ქალაქ კანში ტარდება ტელე-ბაზრობა, სადაც ყველა მთელი მსოფლიოს ტელევიზიის მარკეტინგ მენეჯერები იკრიბებიან და ისეთია რა, ამ ინდუსტრიისათვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, როცა ჩადიხარ და ვაჭრობ სერიალებზე, ფორმატებზე, სატელევიზიო გადაცემებზე და ასე შემდეგ. გავიცანი ორი გოგო, ორი ქართველი გოგო, რომელსაც არ ვიცნობდი აქამდე. რომელ ორ გოგოსაც თურმე აი ესეთი რაღაცა ახალი ნიშა შეუქმნიათ თავისით გაუბიათ პერსონალური კონტაქტები ვიღაც მექსიკელ და ვენესუელელ ტელესერიალების მწარმოებელ და დისტრიბუტორ კომპანიების ვიღაც ადამიანებთან. და ისინი ყიდულობდნენ ამ სერიალებს, ყიდულობენ ეხლაც, ალბათ აგრძელებენ ეს 4 წლის წინ გავიცანია ეს ორი გოგო, აგრძელებენ ალბათ ამ საქმეს, ისინი ყიდულობენ ამ სერიალებს და ყიდიან ყაზახეთის ტელევიზიებზე. შეუძლიათ თუ არა ყაზახური ტელევიზიების მეპატრონეებს და პროგრამინგ მენეჯერებს პირდაპირ იყიდონ მექსიკელებისაგან და ვენესუელელებისაგან ეს ლათინოამერიკული სერიალები. რა თქმა უნდა შეუძლიათ, მაგრამ ეს ზუსტად რომ ისეთი ბიზნესია, რომ ეს ადამიანური ურთიერთობები და კომუნიკაციის მექანიზმის გამოძებნაში მათ შექმნეს ახალი ნიშა, რომ ყაზახებიც ამას უკვეთავენ, იმიტომ რომ ესენიც დისტრიბუტორების, ქვედისტრიბუტორები აღმოჩნდნენ ასეთი ბიზნეს მოდელით. ამით მე მის თქმა მინდა რომ ჩვენს გვერდით არსებობენ და შეიძლება არსებობდნენ ადამიანები, რომლებიც აი ესე არ ურიგდებიან იმ სტატუს quo-ს. ხო იცით, მოცემულობაა, რომ აი ტელევიზია თუ ხარ სერიალის ყიდვა თუ გინდა, აი უნდა წახვიდე კანში, უნდა მიაკითხო ვიღაცა არსებულ პარტნიორს და იმისგან უნდა იყიდო. არსებობენ ადამიანები, ვინც ამას ურიგდება, რომ fine, ეს მოცემულობაა, მაგრამ არსებობენ ადამიანები, ვინც მოიცა კაცო, სხვანაირად რო იყოს, რა მოხდება, როგორც ბავშვები. და ყველა ამ ადამიანის, ჩემი მტკიცებით, ყველა ამ ადამიანის საწყისი არის ბავშვობა. შეიძლება თუ არა, რომ ესეთი entrepreneur-ი, ანუ როგორც მე ვახასიათებ, ყოჩაღი მენეჯერი, იყოს არა ადამიანი, არამედ კომპანიაც. რა თქმა უნდა შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, ასევე არ მინდა ვილაპარაკო სადღაც 900 იქით კომპანიებზე და ნეტა მქონდეს 53 წუთი ამისათვის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი თემა არის ასეთი ტიპის კომპანიებზე საუბარი, როგორც არის Southwest Airlines, მაგალითად ავიაკომპანია ამერიკაში, რომელიც არის სუფთა ბავშვური ავიაკომპანია, რომელსაც შეცვალეს პარადიგმა ავიაბიზნესის ამერიკაში. Deli არის ასეთი კომპანია, Zappos, რომელიც არის ფეხსაცმელების ონლაინ რიტეილერი და ასე შემდეგ. რო არ ვილაპარაკოთ ამ ესეთი გადაკარგულ სადღაც ესეთ კომპანიებზე, საქართველოში USA to Georgia ხო გაიგიათ ეგეთი კომპანია. დღეს ხო ჩვენთვის ეს მოცემულობა, რომ ვა, რა მაგარი ამერიკიდან გამოვიწერე რაღაცას, ინტერნეტით შევალ, გამოვიწერე რაღაცა მაღაზიიდან და USA to Georgia ჩამომიტანს. მაგრამ ბევრი ადამიანი, ბევრი ჩვენგანი ამას აღიქვამს როგორც მოცემულობა, ეს ესეა და ეს ესე უნდა იყოს, ჩვენ ეს გვეკუთვნის. მაგრამ ბევრი ჩვენგანი ამბობს, რომ ვა, ყოჩაღ როგორ მოიფიქრეს, იმიტომ რომ ეს სანამ არ არსებობდა, მანამდე ჩვენ არ გვქონდა ამის შესაძლებლობა, ხო სწორია და სულ სხვა გზებით ვცდილობდით, სადმედან რამე გამოგვეწერა და ჩამოგსვლოდა, ხო? ბევრი მათგანი ვიტყვით, რომ ყოჩაღ როგორ მოიფიქრეს. მე არ ვიცი ამდენად USA to Georgia იყო პირველი ამ ნიშის დასაკავებლად და რამდენად USA to Georgia-მ პირველმა განახორციელა ესეთი რაღაც. აქ ჩვენ მივდივართ
ინოვაციასა და entrepreneurship შორის კავშირზე და მარტივი ფორმულით ყველაფერი გენიალური მარტივია რო ამბობენ entrepreneurship-ი არის ინოვაციას პლუს მარკეტინგი. ანუ შეიძლება ვიღაცამ ეს მოიფიქრა მანამდე და ქართველებს ხო იცით ზუსტად ეგეთი რაღაცა გვშვევია. აუ რა უნდოდა ეხა მაგის მოფიქრებას, მაგას ხო მეც მოვიფიქრებ. პროსტა დრო არა მაქვს ეხა თორე მაგის მოფიქრებას ეხა რა უნდოდა. არსებობს ხალხი რომელიც ამას ამბობს და არსებობს ხალხი რომელიც ამას აკეთებს. ანუ ამას პლუს მარკეტინგს უკეთებს, ანუ ახორციელებს. მეორე კომპანია რომელიც არის ჩემი ერთ-ერთი სამაგალითო კომპანია, კიდევ ერთხელ არ ვიცი ვინ არიან, პირადად არ ვიცნობ და არც ის ვიცი პირველი ესენი იყვნენ თუ ვიღაცამ მოიფიქრა ჯერ ინოვატორი იყო სხვა და ეს განხორციელებელი, არის Mr. Master-ი, გაიგიათ? Mr. Master რა სახში რაღაცა გაგიფუჭდება და ურეკავ Mr. Master-ს და შენთან მოდის ხელოსანი. დღეს ეს არის ჩვეულებრივი მოცემულობა, ხო? ვა, Mr. Master-ის ტიპი მოვა და გაგიკეთებს რაღაცას. მაგრამ ბიზნეს მოდელზე რო დაფიქრდეთ, აი უმარტივესი რაღაცაა, ხო? აი ეს ხელოსნები კი არ უდგათ რაღაც ციხეში კი არ აყავთ გამოკეტილი და აბა ისა ონკანის ხელოსანი და სანტექნიკოსი აბა გამოვიდეს ერთი და წავიდეს. უბრალოდ ეს არის კომუნიკაციის მექანიზმი. უბრალოდ ამ ხალხს აქვთ ხელოსნების ტელეფონის ნომრები. როდესაც შენ რეკავ Mr. Master-ში, ეს ტიპები რეკავენ ხელოსნებთან და შენთან მოდის კონკრეტული ხელოსანი, რომელიც ჩემთვის Facebook, ჩემთვის Mr. Master-ის მომფიქრებელი. ვინც ეს მოიფიქრა და ვინც Facebook-ი მოიფიქრა, არის ზუსტად ერთი და იგივე ნაირი ტვინის ადამიანები. ეს არის ბავშვური ტვინი, რომლისთვისაც არ არსებობს პარადიგმა და რომლისთვის აი როგორც ლექსში არის, რომ სულელი მეზღვაური როგორც არის, წვიმა და ქარი და ტალღა არ აშინებს პირიქით ბავშვებს, აი ხო ყავთ ბავშვები და წვიმაში თამაში უხარიათ ბავშვებს, ხო? პირიქით ეს მათთვის არა პრობლემის წარმომქმნელია, არამედ პირიქით შესაძლებლობის თითქოს მიმცემი. ამით კიდევ ერთ კავშირს ვხედავ ბავშვურ ტვინსა და ბავშვურ სიხარულსა და ბავშვურ ბედნიერებასა და აი ესეთ ყოჩაღ ლიდერობას შორის, აი ესეთ ყოჩაღ მენეჯერობას შორის. შეიძლება თუ არა, რომ ეს entrepreneur-ი ეს სიყოჩაღე იყოს არა მარტო ახალი ბიზნესის გახსნაში, არამედ არსებულ სადაც მუშაობთ იმის შეცვლაში. მოკლედ ერთი სავარჯიში რომელიც არის ხოლმე აღმოჩენა არსებულ ორგანიზაციაში არის თუ არა ვინმე კრეატიულად ან ოდნავ განსხვავებულად მოაზროვნე და რამხელა დაზოგვა შეიძლება გააკეთოს ასეთმა უმარტივესმა ხერხებმა ამის საჩვენებელია და თუნებას მომცემთ შემოგთავაზებთ. დავუშვათ რომ წარმოვიდგინოთ რომ ჩვენ ყველა ვართ ერთი ორგანიზაცია. ჩვენ მუშაობთ ერთ ორგანიზაციაში და სხვადასხვა დეპარტამენტებია რა. დავუშვათ ჩვენი ორგანიზაცია უშვებს ამ პასტებს. ხო? პროცესი, სამუშაო პროცესი ამ პასტის გამოშვებისა არის რომ ამ პასტას, ეხლა სიმულაცია რო გავაკეთოთ, ყველას ხელი უნდა შეეხოს, ერთი ხელი უნდა შეეხოს ამ პასტას. სანამ ეს პასტა, ანუ ნედლეული მოვიდა და ვიწყებთ წარმოებას, ხო? სანამ ეს პასტა ჩემამდე მოვა, აი ბოლოში რომ მე გადმომცემთ, მაშინ თავდება დრო. და იმ დროში ჩვენ ვუშვებთ ამ ერთ პასტას. ხო, შეგვიძლია ამის გაკეთება. ახლა დავიწყოთ აქედან და ერთმანეთს გადავაწოდოთ ეს პასტა. ოღონდ ასეთი პასტა ბევრია და არ მოგვატყუოთ რო ესა. ანუ ეს კონკრეტული პასტა იყოს ბოლო რა და გავზომოთ დრო. აბატონო, დავიწყეთ წარმოება. დიდი მადლობა. 12 წამი. ჩვენი ორგანიზაცია ამ პასტას უშვებს 12 წამში. შეგვიძლია თუ არა უფრო მოკლე დროში, როგორ ფიქრობთ? შეგვიძლია? პირდაპირ ვცადოთ თუ ვთქვათ როგორ? არ ვიცი. ერთი ვარიანტია, რასაც ამ ყველა ერთად მოვიდოთ ხელი 12 წუთი თუ რამდენი საათი მოვიდეთ ყველას ხელი. ერთად არა, თითო ხელი უნდა შეეხოს ერთ დროს. კი ბატონო, მე შეკითხვას ვსვავ. შეგვიძლია თუ არა? შეგვიძლია. ეგრე არ გამო. 2 წამს მოვიგებ, მაგრამ მეც ვერა. კი ბატონო. მე ნუ მეკითხებით, მე თქვი. დაბმული ხო არა ვარ? არანაირად, პირიქით, პროსტა ერთი ხელი ერთ დროს შეეხოს ამ პასტას. მაშინ მონაცვლეობის ისე რომ ვისამშობლო. ო და მოსწრობ იყოს რა და პროცესი პროფიქცია. ეს ჩემი ადრე ესეთია და
რატომ გავიძრეს? თქვენ მოგცეთ ეს? დაბმულიყო არა, ტაგერ დაბმული. აჰა, გადაგორღოვა ესე. რატომ ვინ გითხრა რომ რიგითი უნდა იყოს? რიგითობა вообще არ არის. ვინმე შეიძლება გამოგჩეს. ვინმე შეიძლება გამოგჩეს მნიშვნელოვანია, ხო. არავინ არ უნდა გამოგჩეს. ხო და ამიტომ შეიძლება რაღაც მოდი. კარგად აქ უნდა იყოს. არა, რატო ეს დავატრიალებ? კარგით, მოდით ახლა. ჯერ ასე ვქნათ, მე ის ვქნათ. გამოცდება. საიდან ვიწყოთ? სერ. თქვენ ვისაც მეწყვით, იმას მივცემ პირველი პასტას. მიეცით ისე ვინ ბატონო? ისევ ამ ბატონს. მივცე? ჩავრთო? კი ბატონო, თქვენ მოგცეთ. დავიწყოთ? დავიწყოთ. ყველამ ამ თავის წამზე გითხარით და ამ პასტას შეიძლება სხვანაირად ის აუცილებლად. ახლა ვნახავთ დროს. მადლობთ. 9 წამი. Yes. სამი წამი დავზოგო. რა თქმა უნდა. აღარ ისწავლა. ხელები რო გამოუშვიროთ ყველა ის გამომიწოდეთ. არა შევახო. ახლოს. დავიწყეთ? ერთი წამი დროს ჩავრთავ. დავიდა. 4 წამი. Yes. მოგლეთ, ჩვენ 12 წამიდან 4 წამი იყო, ხო ბოლოს? ჯერ 9 წამზე და მერე 4 წამზე. ეხლა ეს რო განვაზოგადოთ ბიზნესზე რა. ეს რო ვთქვათ, რომ აი ვიღათ თქვენი სახელი ლევანისნაირი კაცი, რომ მუშაობს რაღაცა ორგანიზაციაში. არა, ცუდად არ გამიგოთ, თქვენ, ანუ ეს იდეები, მაგრამ ეს სხვა სეტინგი არის, ხო ხდებით? თქვენ აქ განსხვავებული ბიზნესმენები ბრძანდებით, ვიდრე ორგანიზაციებში, რომლებიც ტრაფარეტული ბიზნესმენები მუშაობენ. ხო მეთანხმებით ამაში. აქ თქვენნაირი, რომლებიც უცებ მიხვდნენ, რომ ესე გავაკეთოთ, ჭირს. ამითი მე მინდა, რომ გააუსვა ხაზი, რომ ანტრეპრენიორი სულაც არ არის აუცილებელი რაღაც ახალს ქმნიდეს. კიდე ერთი შეკითხვა, რომელიც არის ხოლმე, ეს არის, რომ აი შემიძლია თუ არა, რომ მე ვიყო ანტრეპრენიორი, შემიძლია თუ არა, რომ მე გავხდე, ან ვისწავლო როგორ უნდა ესეთი ყოჩაღი ლიდერობა შემიძლია თუ არა. როდესაც ბავშვი სწავლობს სიარულს და პირველად წაიქცევა. რას აკეთებს ბავშვი? დგება და მიდის. შეიძლება ვერ მიაღწიო პირველივე ცდაზე, ანუ ბავშვი, რომელიც ასევე სიარულს ვერ სწავლობს, სანამ 9ჯერ თუ 14ჯერ თუ 36ჯერ არ წაიქცევა, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემთვის ასევე სამაგალითოა ხოლმე თომას ედისონის სიტყვები, რომელსაც თქვა, რომ მე არასოდეს არ დავმარცხებულ ვარ, მე უბრალოდ ვნახე 100,000 გზა, რომელიც არ იმუშავებს. ბარიერებისგან გათავისუფლება არის პირველ რიგში ჩემი აზრით წამალი. რომ პირიქით ბიზნესში რომ მივახცე. ახლა რატო ბიზნეს პრეზენტაციაში რატო ვახსენებ ამას? იმიტომ რომ ჩემი აზრით ეკონომიკის რაღაცა საერთო თავრობის მიერ ეკონომიკის სტიმულირება იმდენ სამუშაო ადგილს არ ქმნის, რამდენ სამუშაო ადგილსაც ქმნიან აი ესეთი ტიპები. ესეთი ყოჩაღი მენეჯერები ქმნიან სამუშაო ადგილებს. ჩვენ გვაქვს ბარიერები, არა მარტო ტვინში, არამედ აი მაგალითად ეს სეტინგიც ახლა ეს თავშეყრის ადგილიც ხო რაღაცა ბარიერია, ხო? მე რაღაცნაირად ვიქცევი და თქვენც რაღაცნაირად იქცევით. ხო სწორი, აი რო გამოხვიდე აქედან და აი ბავშვები რო ვიყოთ ჩვენ, ხო სხვანაირად მოვიქცევით. თქვენ ხართ რაღაც პრეზენტაციაზე, სადაც ვიღაცა გამოდის და ჭვიანი სახით რაღაცებს გეუნებათ და თქვენ აი ესეთ ფორმალურია ეს გარემო თითქოს, ხო? შეგვიძლია რომ ბარიერებისგან გავთავისუფლდეთ და ბავშვობას დაუბრუნდეთ? ეს შესაძლებლად მიგაჩნიათ თუ არა? რაღაც პონჩი კი, ხო? აი მაგალითად რაღაცა ისეთი იდიოტური რაღაცა რო შემოგთავაზოთ, შეიძლება? ეს ეხლა მომივიდა თავში. ბავშვები ერთმანეთს რაში ისე ძალიან ისე უცოდველი რაღაცა, ენას რო უყოფენ ხოლმე ბავშვები ერთმანეთს. ხო არის ეგეთი ბოლო. არავინ არ ბრაზდება ამით, ხო? ესე უყოფენ ენას ბავშვები. აი ამ სეტინგში შემიძლია ვინმეს გთხოვოთ, რომ მე ენა გამომიყოთ? შეიძლება? აი უყურე. მადლობთ. ვინც გამომიყავით, დიდი მადლობა. და ჩემთვის აი ეს ადამიანები, ვინც გამოყო ენა ეხლა, არიან ანტრეპრენიორები. ოღონდ მართლა. და ვინც რაღაცის გამო, აი ხო, ვინც ვერ გამოყავით ენა, ხო გინდოდათ არა რაღაცა, ხო, კაი, მაგრამ რაღაცის გამო, იმიტომ რომ ისევ იმდენად ძლიერია ჩვენში ეს პარადიგმა. ერთი ანდაზაა ასევე და ამით ალბათ დავამთავრებ, რომ ჩვენ ვერ ვცხოვრობთ ჩვენი ოცნებებით, რადგან ჩვენ ვცხოვრობთ ჩვენი შიშებით.